მოგესალმებით. Დღეს მინდა ვისაუბრო საქართველოსი უდიდეს პრობლემაზე, პრობლემა რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ არის წახალისებული და ეს პრობლემა რომელიც შემოვიდა უამრავი ჩვენი მოქალაქის ოჯახში და ტრაგიკული შედეგით დამთავრდა. Სამწუხაროდ რუსების უკონტროლო შემოდინებას ქვეყანაში მოყვა უზარმაზარი რაოდენობის და სახეობის ნარკოტიკული საშუალებების შემოტანა, რომელიც ანადგურებს ჩვენ მომავალს, ჩვენ ახალგაზრდობას და პრაქტიკულად უსპობს ჩვენ ქვეყანას მომავალს. ნარკოტიკების მოხმარება საქართველოში ეპიდემიად იქცა და ქართული ოცნების სტატისტიკის მიხედვითაც კი ბოლო 2 წელიწადში ნარკოტიკების შემოტანის მაჩვენებელი 60% არის გაზრდილი. ხოლო 1 წელიწადში მისი რეალიზაცია 59%-ით მეტით გაიზარდა. ნარკოტიკების მოხმარების აფეთქება პირდაპირ კავშირშია რუსების უკონტროლო შემოშვებასთან საქართველოში და ეს ყველაფერი არის ოცნების პოლიტიკის შედეგი. Რაც ყველაზე ტრაგიკულია, მინდა კიდევ ერთი ციფრი გითხრათ, შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემებით ჩვენ ყოველწლიურად დაახლოებით 30-დან 40 ახალგაზრდას კარგავთ საქართველოში ნარკოტიკის სიკვდილით გამოწვევით. Მე დღეს შევხვდი დედებს, ახლა დავამთავრე მათთან შეხვედრა და მოვისმინე ძალიან ძიმე ისტორიები. ზოგი მათგანმა პირდაპირ დაუფარავად მოგვიყვა თავის ოჯახში დატრიალებული ტრაგედიის შესახებ. Და ეს ხდება ჩვენს გარშემო, ჩვენ უბნებში, ჩვენ სადარბაზოებში, ჩვენ სოფლებში, ჩვენ ქუჩებში, ჩვენ ქალაქებში. ამიტომ ეს ყველაფერი არის გადაჭერებელი. გადაჭერებელი თან სასწრაფოდ. ჩემი გზავნილი დღეს არის ძალიან მარტივი. ქართულმა ოცნება უნდა შეწყვიტოს ჩვენი შვილების კვლელობა. დიახ, მათი პოლიტიკის შედეგია ბოლო წლებში განსაკუთრებით იმ ტრაგიკული შედეგის მიღება, რომელიც ჩვენ ქვეყანას აი ესე პანდემიასავით შემოესია. მე მინდა კითხვა დავსვა, როგორ შეიძლება, რომ ესეთი ტრაფიკი მიმდინარეობდეს ნარკოტიკების და ამაში ჩართული არ იყოს ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენელი. ეს არის დაფარული, წახალისებული და გადაჯაჭვული სისტემა, რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენ მომავალს, ჩვენ ახალგაზრდობას უკადის სიკვდილს. და ეს არის ყველაზე ცუდი, ყველაზე ამაზრზენი კორუფციული დანაშაული, რომელიც თუ შეიძლება ადამიანმა წარმოიდგინოს. ჩვენ დღეს გამოდივართ ინიციატივით პარტია ლელო და ამ ინიციატივას ჰქვია ქართული ახალგაზრდების დაცვის აქტი. ეს აქტი მოიცავს სამ ძირითად პუნქტს. პირველი, ჩვენ დავიწყებთ უკომპრომისო ბრძოლას ნარკოტიკების წარმოებლების, მოვაჭრეების, დილერებისა და დისტრიბუტორების წინააღმდეგ. ჩვენ ვიბრძოლებთ და დავჯდით ნებისმიერ პოლიციელს, მოსამართლეს და ხელისუფლების სხვა წარმომადგენელს, რომელიც ხელს უწყობს და ჩართულია ამ დანაშაულში. მეორე, განსაკუთრებით ეფექტურ კანონმდებლობას და კონტროლს დაუწესებთ ყველა თანამდებობის პირს ნარკოდამოკიდებულების საკითხზე. აქვე მინდა გითხრათ, რომ ქართულმა ოცნებამ პირველი მოსმენით მიიღო კანონი, სადაც ის არავალდებულებს პარლამენტის წევრობის კანდიდატს, რომ გაიაროს ნარკო ტესტი. მესამე, ნარკომომხმარებლების სასტიკად დასჯისა და მათი ბედის ცინიკურად მანიპულირების ნაცვლად, ანუ იმ ადამიანების, ვინც მხოლოდ მოიხმას ნარკოტიკებს, ჩვენ ვიქნებით შემწყნარებლები. ჩვენ მოახდეთ ამ ნაწილის დეკრიმინალიზაციას და მთელ ძალისხმევას მიმართავთ რეაბილიტაციაზე, განათლებაზე და პრევენციაზე. ჩემი გზავნილი ყველა მშობლისა და ყველა სოციალური ჯგუფის მიმართ ასეთია. არ უნდა გაგრძელდეს ეს დანაშაული, არ უნდა გაგრძელდეს ეს ტანჯვა და კმარა შვილების დაკარგვა. დიახ, კმარა ეს უბედურება და შვილების დაკარგვა. სულ რამოდენიმე ხნის წინ თქვენ გახსოვთ, რომ ბიძინა ივანიშვილის კანონი განიხილებოდა პარლამენტში, რომ საქართველოში მარიხვანას პლანტაციების მშენებლობა და წარმოება დაშვებული. აი ეს არის პირდაპირი პოლიტიკის შედეგი ქართული ოცნების, რომელიც ანადგურებს და კლავს ჩვენი შვილების მომავალს. მე მინდა მოუწოდო ყველას, ყველა იმ ადამიანს, ვისაც ეს საკითხი არის მნიშვნელოვანი, რომ შემოგვიერთით
ჩვენი კარები არის ღია, ჩვენ ვიწყებთ დიდ მოძრაობას ამ ძალიან დიდი დანაშაულის და სენის წინააღმდეგ. Მადლობა.